საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი გადმოდი ნათელ მხარეზე. შემდეგი კონკურსანტი ბათუმელი მოდელი რობერტ ოგანოვია. მე ვარ რობერტ ოგანოვი, ქალაქი ბათუმიდან 23 წლის. 2010 წელს ქალაქ ბათუმში გაიმართა კონკურსი მისტერ აჭარას სილამაზის კონკურსი. მივიღე მონაწილეობა, იმიტომ მქონდა მაგის მონაცემები. მივიღე მეექვსე ადგილი. ჟურის როცა შემოვალ, ვეცდები რომ თავი მოვაწვინო ჩემი სიმღერით და ვიზუალობით. გამარჯობთ, მოგესალმებით. ბათუმიდან რობერტ ოგანოვი, 23 წლის. რას გვიმღერებთ? საქართველოს ვარსკვლავზე დავწერე პატარა რაღაცა კუპლეტი, თუ შეიძლება რომ მომისმინოთ. კი ბატონო. საქართველოს ვარსკვლავი ესა ჩვენთან ბრუნდება, მოდით ახალგაზრდებო, დაეციოთ ოცნებას. საქართველოს ვარსკვლავი კი, აბა რა. ესა ჩვენთან ბრუნდება, მოდით ახალგაზრდებო, დავეციოთ ოცნებას. ეს თქვენ ადგილზე მივყიდდი უფლებებს ამ სიმღერაზე რუსთავი 2-ს. მე მგონი მე სიმღერა გავა როგორც ამ გადაცემის ქუდი. სერიოზული მომზადება გჭირდებათ, პრობლემები გაქვთ ვოკალში და სამწუხაროდ კონკურსის სტანდარტებს ვერ შეესაბამებით. ამ ეტაპზე დავთქვათ არა. მეც იგივე სამწუხაროდ. ვერ გადავალ, მაგრამ უკვე მიხარია რომ ვარ თქვენთან ერთად და ვხედავთ თქვენ. გაგეზამდება. რობერტი მეორე ტურში ვერ გადავიდა. თუმცა საქართველოს ვარსკვლავს უკვე ჰიმნი აქვს.